Radio უცნობი წარმოგიდგენთ. ჩიჩიკო და ბიჩიკოს შოუს. Როგორ მიხვედრილები ხართ? გეკნება ხა სამთრის დროს. ეგეთი როგორი გოგოა, პანტალონები აქვს ზამთარში, საწოლში. ხა მამის მინდა. ესეთი ჩეპჩიკიანი კუდი ახურავს. პინ პანტერას რო ახურა, ხო? და პატარა გარშოკი ცედმება სამე კუთხეში. ნუ გეშინია. საწოლთან. საწოლთან კუთხეში. აჰა. ოღონდ ესეთ ფაფუკი გარშოკი გარედან დეწვირო აქ. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6-დან 8 საათამდე რადიო უცნობის ეთერში ჩიჩიკო და ბიჭიკოს შოუ ხოლო კვირას მთელი დღის განმავლობაში მოისმენთ გასული დღეების საუკეთესო მომენტებს.